Ბატონებო, ვაგრძელებთ მეცნიერთა კონგრესის კონკრეტული პროგრამების წარმოდგენას. Დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური საკითხის თაობაზე მინდა ვთქვა. Ეს არის განათლების, მეცნიერების, კულტურის, ხელოვნების განთავისუფლება სახელმწიფო მარწუხებისგან და რაც შეიძლება, ვთქვათ, მისი იმ სტანდარტებში მოქცევა, რომელიც რეალურად სრულიად სხვა სიმაღლეს მისცემს საქართველოს და საქართველოს მომავალს. ახლა ეს მძიმე დიდი განცხადებაა, მაგრამ აი როგორ წარმოგვიდგენია ეს და პირველ რიგში რას ნიშნავს, მე დავიწყებ რამდენიმე ნაწილად იქნება ეს, მაგრამ ამ ხუთ წუთში ვისაუბრებ რას ნიშნავს სახელისუფლებო მარწუხებისაგან განთავისუფლება სწორედ იმის, რასაც ინტელექტუალური სისტემა ქვია ქვეყნის. Პირველი ნომერი ის არის, რომ საქართველოში განათლება უნდა გამოცხადდეს ნომერ პირველ პრიორიტეტად. ეს უნდა კონსტიტუციურად იყოს განმტკიცებული და ეროვნულ დოქტრინაში ეს საკითხი ერთ-ერთი უპირველესია, რომ ეროვნული დოქტრინა, რომელზეც მუშაობენ მეცნიერები, ხაზგასმით ამბობს, რომ საქართველოში კონსტიტუციურად უნდა იყოს განმტკიცებული განათლება როგორც ნომერი პირველი პრიორიტეტი. Ну, განათლება ეს გულისხმობს შესაბამისად მთელ სისტემას და აქ საბავშვო ბაღით დაწყებული, დამთავრებული მეცნიერებით, მაგრამ აქვე კულტურასაც და ხელოვნებასაც, იმიტომ რომ განათლების სისტემა იძლევა სწორედ მომავალს, რომელიც დაკავშირებულია კულტურასთან და ხელოვნებასთან. Რას ნიშნავს ეს? Ჩვენი პოზიცია ასეთია. Სახელმწიფოს ფუნქცია არ არის ჩაერიოს კონკრეტულ საკითხებში. Სახელმწიფოს ფუნქცია შექმნას მოსახლეობასთან დათათბირებით და შესაძლებელია კანონი განათლების შესახებ იყოს სწორედ მიღებული საერთო რეფერენდუმით. Კანონში განათლების შესახებ უნდა ეწეროს, რომ აქაც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ხაზგასმული, რომ განათლება არის ნომერი პირველი პრიორიტეტი. Რას იძლევა ეს? Აი, როგორც ამერიკაში არის, რომ მოსამართლეს ერთი დოლარით მეტი ხელფასი აქვს ვიდრე პრეზიდენტს და ამით ხას უსვამენ იმას, რომ ამერიკა არის სამართლებრივი ქვეყანა, მეცნიერთა კონგრესს მიაჩნია, რომ საქართველო არის ინტელექტუალური ქვეყანა, ინტელექტთან დაკავშირებული ყველა მისი მონაცემით, ამიტომ ჩვენი პოზიციაა, რომ აი თავშივე უნდა იყოს, ამ კანონში უნდა იყოს ჩადებული, რომ მასშტაბებრივი ხელფასი ერთი ლარით მეტია ვიდრე მინისტრის, ვიდრე დეპუტატის, ვიდრე გამგებლის, მერის, გუბერნატორის და გატოლებული უნდა იყოს სწორედ უმაღლესი რანგის და თანამდებობის პირების ხელფასთან, თუნდაც პრეზიდენტის ან პრემიერ-მინისტრის. Რატომ ამბობთ ამას? Ჩვენთან განათლებამ დაკარგა ის პრიორიტეტი, რომელიც ჰქონდა. Პირიქით იყო საჭირო, რომ გაცილებით მაღალ საფეხურზე ასულიყო. Დღეს სწორედ ეს არის მისაღები ეს გადაწყვეტილება. Ახლა ვინმე იტყვის, რომ კი, მაგრამ ამის გაკეთება როგორ შეიძლება? Ამის გაკეთება ძალიან მარტივია, თუ სწორად ჩამოყალიბდებით. Რას ნიშნავს მარწუხებისაგან განთავისუფლება? Სახელმწიფო იღებს კანონს, სახელმწიფო იღებს ნორმატიულ აქტებს, სახელმწიფო იღებს ოღონდეს ყველაფერი მოსახლეობასთან დათათბირებით ხდება, მაგრამ მის კონკრეტულ საქმიანობაში ვერ ერევა. Არ შეიძლება, რომ რაიონის გამგებელი მერი, გუბერნატორი მას თათბირზე იწვევდეს სკოლის დირექტორს, კულტურის სფეროს წარმომადგენელს, თეატრის დირექტორს და ასე შემდგომ. მაშინ როგორ მოიმართება ეს? მომართვარი ძალიან ადვილი და აი ასეთი წესი გვაქვს ჩვენ, რომელიც გამომდინარეობს სწორედ ამერიკაში დამკვიდრებული პრინციპიდან, რომ ამერიკაში ირჩევენ განათლების საბჭოს. განათლების საბჭოს ირჩევენ ქალაქები, რაიონები და განათლების საბჭო განსაზღვრავს აბსოლუტურად ყველაფერ იმას, რას ნიშნავს კონკრეტულად, თქვათ, იმ კანონმდებლობიდან გამომდინარე, რომელიც მიიღო სახელმწიფომ, მიიღო პარლამენტმა, იმ კანონმდებლობიდან გამომდინარე ყოველგვარი, რომ ზედმეტი ჩარევის გარეშე. Რატომ არის ეს აუცილებელი? Არა, თავისუფლება კი ექნებათ, მაგრამ ეს ყველაფერი იქნება სწორედ ნორმატიულ ფარგლებში, მაგრამ თავისუფლება იქნება იმ თვალსაზრისით, რომ სკოლის დირექტორს ვერავინ დაუძახებს და ვერ ეტყვის, რომ ამას დაუჭირე მხარი, იმას დაუჭირე მხარი, ან სკოლაში გამორიცხულია, რომ საარჩევნო უბანი იყოს. Ანუ ვიმეორებ,
ჩვენ ვაყენებთ საკითხს, რომ ყველა ოჯახს საქართველოში ყველაზე მეტად აინტერესებს განათლება, კულტურა, ხელოვნება, მეცნიერება, როგორ იქნება ქვეყანაში. ეს საქართველოსთვის არის ფუნდამენტური მიმართულება. Ამიტომ განათლების საბჭოს ყველა რაიონში, ყველა ქალაქში, ყველგან მხარეში თუნდაც ეს სისტემა ჩვენ სხვადასხვანაირად წარმოგვიდგენია, მაგრამ პრინციპში საბჭოს ირჩევს ხალხი. Ყველას აინტერესებს. Ისევ ამერიკის მაგალითი მინდა მოვიყვანო. ამერიკაში პრეზიდენტის არჩევნებს არ ამთხვევენ განათლების საბჭოს არჩევნებს. Რატომ? Იმიტომ რომ ყველა პრეზიდენტის არჩევნებზე შეიძლება არ მივიდეს უამრავი ადამიანი, მაგრამ განათლების საბჭო აინტერესებს ყველას. Და ამიტომ განათლების საბჭოს არჩევნებზე მიდის და განათლების საბჭო შესაბამისად თუ მივა იქ შეიძლება აირჩიოს პრეზიდენტიც. Უნიკალური სისტემაა, რომელსაც ვამბობთ. Ყველა თავისუფალი იქნება სკოლის დირექტორი თავისუფალი იქნება სახელისუფლებო მარწუხებისგან, მაგრამ მას ეყოლება ხალხის მიერ არჩეული საბჭო და ხალხი განსაკუთრებული პასუხისგებლობით განსაკუთრებულ პასუხისგებლობას დააკისრებს სწორედ ამ საბჭოს და მას არ მიცემს ისეთი იმის უფლებას, რომ განათლების სისტემა იყოს მოშვებული. Ჩვენ შემოგთავაზეთ ძალიან კარგი პრინციპი. Პრინციპი არის ძალიან კარგი იმ თვალსაზრისით, რომ განათლება ნომერი პირველი პრიორიტეტი, ქვეყანა იღებს, პარლამენტი იღებს კანონებს, საკანონმდებლო აქტებს, მაგრამ შესრულებას მისას აკეთებენ არა გამგეობები, არა გუბერნატორები, არა სხვარგოლები, არამედ ამას აკეთებენ, ამას აკეთებს არაპოლიტიზებული ორგანო, ანუ განათლების საბჭო, განათლების საბჭო, რომელსაც ირჩევს მთელი მოსახლეობა. ეს არის ფუნდამენტური საკითხი. ასე ეს დემოკრატიის ბევრ ქვეყანაში, ასე ეს ამერიკის შეერთებულ შტატებში. Იფიქრეთ, ვნახოთ, ვიკითხოთ, იქნება ეს ჯობია. Am ხუთში, am ხუთ-ექვს წუთში, მეტი ვცლად ვერ ვისაუბრე. Რა შეკითხვებიც იქნება, პასუხებს გავცემ.